Ia Metreveltan, მოგესალმებით ქალბატონო, ია, მადლობა რომ პასუხობთ დღისამბების კითხვებს. Ჩვენ როდესაც 2 საათზე დღისამბებში პირდაპირ ეთერში ვადევნებდით თვალს სასამართლოში მიმდინარე პროცესებს, ხედავდით რომ თქვენ როდესაც გამოდიოდით სასამართლოს შენობიდან, თქვენს მიმართ ისმოდა შეურაცხყოფა და ასევე უცენზურო სიტყვები. Ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც გაყენებდათ შეურაცხყოფას და რა პრეტენზიები ქონდათ თქვენთან? Იცით რა მინდა გითხრათ რომ ასეთი შემთხვევები ეს პირველი არ არის, ეს არის მათი მომხრეების მხრიდან განსაკუთრებით მინდა გამოვყო როგორც დღეს დავინახე ეს იყო ცაძის და ირინა ცაძე რომელსაც ნამდვილად არაფერი ესაქმებოდა დღეს ამ სასამართლო პროცესთან და მათი მომხრეები რომლებსაც არც ვიცნობ ნახევარს ზოგი წინის წინა პროცესზე იყო როგორც ვიცი მიქა დონაძის და რომელმაც სასტიკი შეურაცხყოფა მომაყენა პირდაპირ სასამართლო დარბაზში. Რა თქმა უნდა მათთვის წარმოადგენ ძალიან ისეთ მტერს, რადგანაც ნაციონალური მოძრაობა უკვე ჩემი ატანა აღარ აქვთ, იმიტომ რომ 15 წელია ვიბრძვი მათ წინააღმდეგ და იმ უსამართლობის წინააღმდეგ, რასაც მათი ხელისუფლებას ჩადიოდა და ესენი არიან სწორედ მათი კრიმინალი წარმომადგენლები და რა თქმა უნდა მათი ოჯახის წევრებისგან ჩემს მიმართ ისმოდა დღეს მართლაც საშინელი სიბინძურეები და ეს არაერთხელ გაუკეთებიათ სწორედ სასამართლოს დარბაზში, სასამართლოს ეზოში, ასე გრძელდება უკვე წლებია. Მინდა გითხრათ, რომ აი ამ სასამართლო პროცესებმა ჩემს ოჯახს ძალიან მძიმე დაღი დაასვა და ნამდვილად ისედაც გამწარებულ და გაუბედურებულ ოჯახს ნამდვილად ჯანმრთელობა შემიძლია ვთქვა რომ წამართვეს მთელი აი ამ წლების მანძილზე. ქალბატონია, რაც შეეხება სასამართლოს განაჩენს და გადაწყვეტილებას, მე მახსოვს, როდესაც მიმდინარეობდა პროცესები, თქვენ უკმაყოფილო იყავით ტემპებით, იმ მიმდინარეობით, რომელიც ფიქსირდებოდა სასამართლო პროცესების მიმდინარეობისას. დღეს მას შემდეგ რაც გამოცხადდა განაჩენი და 4 პირი იქნება ამ საქმეზე უკვე მშავდებული, ერთ კი პირობითი მშავრი დაედო. როგორია თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში? აღდგა თუ არა სამართლიანობა კონკრეტულად თქვენს ოჯახთან მიმართებაში? Კი ბატონო, მოგახსენებთ, მე ნამდვილად არაერთხელ გამოვთქვი პრეტენზიები მოსამართლე მგელიაშვილის მიმართ. Პირველი პრეტენზია იყო სწორედ გამოწეული იმისთვის, რომ გაგრძელდა ეს პროცესები და ძალიან დიდხანს გაიწელა ჯერეგ. Შემდეგ ბევრჯერ დახურა მან სასამართლოს ხდომები და აშკარად ჩანდა, რომ მათ თამი ბევრად ლოიალური იყო ვიდრე ჩემი და ჩვენი მომხრეების მხრიდან, თუმცა უკვე ამას არა აქვს მნიშვნელობა, მე მას მადლობა მინდა ვუთხრა, იმიტომ რომ დღეს მან გამოიტანა ნამდვილად სამართლიანი განაჩენი. Რა შეეხება სამართლის დადგომას ჩემი ოჯახისთვის, მე დავიწყე ფიქიდან, რომ პირველ რიგში მთავარი დამნაშავე არის ის, ვინც გასცა ბრძანება, ვინ შექმნა ქვეყანაში ასეთი სასტიკი სისტემა, და აი ამ ყველაფრის შემოქმედი არის სააკაშვილი და შემდეგ მისი მაღალჩინოსნები, რომლებაც გასცეს ბრძანება. Სწორედ აი ამ მაღალჩინოსნებზე მიმდინარეობს უკვე ძიება. ამ დღევანდელი პროცესით არ მთავრდება ეს საქმე. დაწყებულია მაღალჩინოსნებზე კიდევ პროცესი კი არა, უფრო სწორედ გამოძიება ინტენსიურად მიმდინარეობს და ასევე მე მინდა აღნიშნო და ხაზი გაუსვა, რომ აუცილებლად დავაყენებ საკითხს იმ პატრულების მიმართ, რომლებიც კადრებში კარგად ჩანან, ყველა არის ამოცნობილი, მათ მისცეს სასამართლოზეც მოწმეებად იყვნენ წარმოდგენილი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ყველა აღიარებდა, რომ იქ იყო იარაღი ბიტანილი, მაინც ბოლომდე არ ამბობდნენ სიმართლეს, კონკრეტულ პირებს ისინი არ ასახელებდნენ. ამიტომ მე კატეგორიულად ვითხოვ, რომ ეს პიროვნებები, რომლებიც სისასტიკით გამოირჩევიან და ბარბაროსულად ექცევიან ჩემ შვილსაც, უკვე გარდაცვლილ შვილს და აი იმ დანარჩენ ბავშვებს, ამიტომ და დღეს ისინი ყველანი ადგილებზე მუშაობენ, მე აუცილებლად ბატონ გახარიას მიმართავ ამ საკითხზე და ეს პოლიციელები აუცილებლად უნდა იქნენ განთავისუფლებულები სამსახურებიდან და ასევე მე ვფიქრობ, რომ ისინი პარალელურად
იქნებიან ალბათ ჩართული იმ მეორე საქმეში, რომელიც ახლა დაიწყო. Რა შეეხება სამართლიანობის აღდგენას, მე მინდა ჯერ პირველ რიგში მადლობა გადაუხადო იმ ახალგაზრდა პროკურორების ჯგუფს, რომლებიც მუშაობდნენ და ნამდვილად ძალიან კარგად იმუშავეს ამ საქმეში. Მადლობა მათ ამისთვის, წარმატებებს უსურვებ. Ახალგაზრდები არიან და მთელი ცხოვრება წინა აქვთ და მინდა რომ ასე გააგრძელონ. Ასევე მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც გულშემატკივრობდა, ვინც მთელი ამ წლების მანძილზე ჩემ გვერდში იდგა და დადიოდა სასამართლო პროცესებზე და სრულიად საზოგადოებას, რომლებიც ტელეფონით ჩემი არ ჩერდება და ყველას უხარია და საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს სამართალი დადგა ამ საქმეზე და მე იმედს ვიტოვებ, რომ ეს გაგრძელდება, ჩვენს ქვეყანაში დაიწყო სამართლიანობის აღდგენა, მე მინდა რომ ასე ვიწამო და დავიჯერო ის, რომ მალე დაიწყება გამცემლიძის საქმეც და დასრულდება კრიალაშვილის საქმე, ბატონი იური ვაზაგაშვილის საქმე, რომლის დამკვეთები ჯერ არ არის გამოვლენილი და ასე შემდეგ უამრავი საქმე, რომელიც გახმაურებულიც არის და ბევრი გაუხმაურებელიც. იმედი მაქვს, რომ უკვე დაჩქარებული ტემპით მოხდება ამ საქმეების ბოლომდე მიყვანა. თუმცა სამართლიანობა ჩემთვის მაშინ იქნება ბოლომდე აღსრულებული. ბაშალიშვილი მკვლელი, რომელსაც მიყენებული ჰქონდა მაშინ არასწორი მუხლი და ამ მუხლით იქნა გასამართლებული, არასწორი მუხლით, და ის მხოლოდ 3 წელი იჯდა. Როდესაც ის იქნებოდა დაჯილი ისე, როგორც მას ეკუთვნის, აი მაშინ იქნებოდა ჩემთვის უფრო ბოლომდე მიყვანილი სამართლიანობა, თუმცა არ ვიცი, შესაძლოა მეორე საქმეში მას ახლიდან წარედგინოს ბრალი, არ ვიცი, ალბათ გამოიკვეთება ახალი გარემოებები და შესაძლებელია. ქალბატონია, რა შეეხება ზაზა ბაქრაძეს, რომელსაც სასამართლო პირობით იმშავრი და 4-5 და 6 თვის ვარდით, თქვენი აზრით უნდა ყოფილიყო თუ არა ისიც უკვე მშავრდებული განაჩენის შემდეგ? ზაზა ბაქრაძეს ასეთ განაჩენი, რა თქმა უნდა, ჩემი მხარდაჭერით მოხდა ეს ყველაფერი. ვერაფრით შეეფარდებოდა ასეთი საჟელი მას, რადგანაც ზაზა ბაქრაძემ ჩაიდინა სწორედ ის საქციელი, რომელიც უნდა გაეკეთებინა ყველა ნორმალურ ადამიანს. მან მოინანია 2013-ში გამოთქვა სურვილი, რომ ეღიარებინა დანაშაული და ფარდა ეხადა ამ ყველაფრისთვის. მან ნამდვილად აღიარა და თავის შვილებს ჩამოხსნა ის ცოდვა, რაც თვითონ ჩაიდინა და რასაც ძალიან ნანობს და განიცდის, განსხვავებით იმ დანარჩენებისგან, რომლებსაც ოდნავ არ ჰქონდათ არც მონანიების, არც იბრალულის და საერთოდ არანაირი სურვილი არ გააჩნდათ იმისა, რომ რაღაცა ეღიარებინათ და ბოდიში მაინც მოეხადათ. სწორედ ამიტომ მე გამოთქვი სურვილი, რომ ვიყავი თანახმა ამ ადამიანისთვის, ვინაიდან მან ითანამშრომლა და ეს კანონით ეკუთვნოდა მას. მე ვიყავი მომხრე, რომ მინიმუმამდე დაეყვანათ მისთვის სასჯელი. ქალბატონია, თქვენ ახსენეთ გამოძიება, რომელიც კიდევ დაიწყო და გულისხმობს ამ გამოძიებამ უნდა გაარკვიოს ის ადამიანები, ვინც იყვნენ ბრძანების გამცემები, რომ გაეყალბებინათ ადგილზე არსებული ვითარება. ვისი პასუხისგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს ამ გამოძიების ფარგლებში? ვინ შეიძლება ვიხილოთ ჩვენ საბრალდებო სკამზე? იცით რა, ძალიან ბევრი ადამიანია თურმე, რომლებიც არიან გარეული ამ საქმეში. განსაკუთრებით მე გამოვყოფ ოქროაშვილს, ის ძალიან იოლად გამოძრო ამ საქმიდან, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ის იყო მინისტრი და ამ პასუხისგებლობას ვერსად ვერ გაექცევა, მიუხედავად იმისა, რომ განაცხადა მან, რომ გადადიოდა და ორ კვირაში ის უკვე აღარ იყო ამ თანამდებობაზე. მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ის იყო იმ დროს მინისტრი, ის იყო პასუხისგებელი, რაც ხდებოდა ქვეყანაში და მოგვიანებით თუ დარწმუნებული ვარ, რომ მაშინვე გაიგო, რაც მოხდა და როგორც იძახის, რომ მოგვიანებით გაიგო, თუ მოგვიანებით რაზომები მიიღო მერე ამის შესახებ, რომ მაშინ, როდესაც დონაძე იჯდა პირველ სართულზე იმ შენობაში, სადაც ბატონი მინისტრი ოქროაშვილი მუშაობდა. ისე რომ მეხუთეზე ის იყო, პირველზე დონაძე, ისე რომ ძალიან კარგად გაიგო მან თავის დროზე ეს ყველაფერი. კი არა, და ისიც ითქვა, რომ ფირი სწორედ მას მისცა და აჩვენა. ისე რომ ოქროაშვილის საკითხი არის კარგად გასარკვევი და გამოსაძიებელი. ასევე, როგორც ვიცი, არის კიდევ ღვინიაშვილი და ბევრი სხვები. ახლა მე კონკრეტულად ჯერ არ ვიცი ყველაზე და ვერ დავიწყებ ჩამოთვლას, მაგრამ ბევრნი არიან ძალიან ამ საქმეში. და პირველი სააკაშვილია, რა.
Ucelo de bit cu sasa martoși gangzaunas procuraturis pridan. Verget, uite, me David repintensiurat, tanam șomlobas procuratura standa, detalii salba tu prom moguiene bicevit, cop, magram imedim oxom, albat kazab hulistui su koe da srule bulik, neba, sem gonie. Madloba, ia metrevel, romelicico, drisame, vis, stumari, ahlaki, ce moguiete, ba, ca este în bulio poziții.